ბოლო პერიოდია კი არა, სულ ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს საზოგადოებაში არის ერთი უაქტუალურესი თემა. უნდა მოხდეს თუ არა ოპოზიციური სპექტრის გაერთიანება ავტორთა, თქმელთა, ცნობილ პირთა ერთი ნაწილი ისევ და ისევ ლაპარაკობს იმაზე, უნდა მოხდეს თუ არა გაერთიანება ზოგადად ნაციონალური მოძრაობის და უფრო კონკრეტულად კი მიხეილ სააკაშვილის, საქართველოს მესამე პრეზიდენტის გარშემო. და მე საზოგადოების თვალსაჩინო წარმომადგენლები ერთმანეთს სამკვდროდ ლამის უპირისპირდებიან ერთმანეთს. ერთი დაწერს ამაზრს, მეორე ამას შეეწინააღმდეგება, მე კომენტარებში მიდის ხოცვა იგის საკვირველი. მე გადაგორდება ეს თემა გარკვეული პერიოდის შემდეგ, მე ისევ ვინმე გააქტუალურებს ამ თემას, ისევ მიდის ხოცვა იგის საკვირველი. ნუ არ მინდა ეს შემეშალოს კი არა რაღაც ძალიან ზოგადად თქვა, მაგრამ დაახლოებით თვეში ერთხელ ეს თემა ხდება აქტუალური. ახლაც ერთ-ერთმა ავტორმა გვარებს არ აქვს მნიშვნელობა, დაწერა მსგავს თემაზე, თავისი მოსაზრებები გაგვიზიარა. არის შესაძლოა ეგ რა მაგის პასუხი მაინც და მაინც არ ვემხრობი. და მეორე ავტორებმა დასცხეს და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ხოცვა იგის საკვირველი გაიმართა, თითქოს სხვა პრობლემა არ იყოს ამ ქვეყანაში და თითქოს ეს ეგრეთ წოდებული ერთობა როგორც ასეთი შესაძლებელი იყოს და აი ხელშესახები იყოს და ხვალ უნდა შედგეს ეს თანხმება და ერთობა და აი ვიღაცების არსებითი ან აუცილებელი პირობა თუ მოთხოვნა თუ სურვილია რომ ეს ერთობა როგორღაც ჩაშალოს. მე გეტყვით ჩემს მოსაზრებას. მე გეტყვით პირველ ყოვლისა იმას, რომ მიხეილ სააკაშვილი რასაკვირველია ისტორიული პერსონაა საქართველოში. 2003 წელს, 2004 წელს მოსული ხელისუფლებაში მოსული პირი არის ერთ-ერთი კონტროვერსიული პერსონა, მაგრამ თუ ძალიან დიდ ზუმაუტს გავაკეთებ და კოსმოსიდან დავხედავთ ჩვენი დროების საქართველოს, უნდა ვთქვათ, რომ 1000, 1700 ან 9800 შეცდომის და ხშირ შემთხვევაში, გარკვეულ შემთხვევებში მისი ხელისუფლების წარმომადგენელთა მიერ ჩადენილი დანაშაულების მიუხედავად, უშუალოდ და პერსონალურად მიხეილ სააკაშვილი არის ისტორიული და დადებითი პერსონა. ანუ რო გაივლის 100 წელიწადი, არა 148 წელიწადი, მიხეილ სააკაშვილის ისტორია შეაფასებს არა დეტალების მიხედვით. და იქ დეტალებში უამრავ შეცდომას უშვებდა და უშვებს მიხეილ სააკაშვილი კვლავ მეორე. სუბიექტური გადმოსახედით. ხო, განცხადებას გააკეთებს ხოლმე ხანდახან ისეც, რომ აღარაფერი აღარ გინდა მის. მაგრამ როდესაც დახედავენ 150 წლის შემდეგ ამ ეპოქას და მიხეილ სააკაშვილი ასაკურილი ამ ეპოქის გამორჩეული პირია, იტყვიან, რომ მიხეილ სააკაშვილი დადებითი არავითარი კონტროვერსიული პერსონა არ არის მეორე მხრივ. ის ძლიერი ლიდერი იყო, მან შექმნა ეს ქვეყანა, არ დგინა ეს ქვეყანა, ოცხოში ისეთად ჩამოაყალიბა, როგორც ის იყო 2004-დან 2012-მდე და მერე წავიდა ის საშინელი პროცესები, რომელთა ბოლოშიც ვართ, რომელთა ნაწილშიც ვართ ახლა ჩვენ. მიხეილ სააკაშვილის გადადებითობას ხელს უწყობს, გულახდილად გეტყვით, ბიზინა ივანიშვილის გაუარყოფითობა. ივანიშვილი ადეკვატური რომ ყოფილიყო, უკეთესი რეფორმატორი რო ყოფილიყო, უკეთესი მედასწავლეთე რო ყოფილიყო, უკეთესი ზოგადად მართველი რო ყოფილიყო, უკეთესი ანტირუსი რო ყოფილიყო, უკეთესი ზოგადად მენეჯერი რო ყოფილიყო, ან მართველი, ან პრემიერ-მინისტრი, ან უკეთესი ხელისუფლება რომ დაეტოვებინა, ხო, პირველ ყოვლისა ანტირუსეთული ჩემი მოსაზრებით ეს ქვაკუთხედია, მაგრამ შესაძლოა ვცდებიან ბევრი შემეწინააღმდეგოს. ამ შემთხვევაში ნიველირებული, ან ერთგვარად ნიველირებული იქნებოდა მიხეილ სააკაშვილის როლი, მაგრამ ჩვენ კარგად უნდა გავიგოთ, რომ ბიზინა იმიტომ მოვიდა ხელისუფლება, იმიტომ მოიყვანა რუსეთმა საქართველოს ხელისუფლებაში და მოიყვანა რასაკვირველია, რომ ბიზინას უნდა შეექმნა სწორედ ანტი-მიშა საქართველო. მიშა როგორი საქართველოს შექმნა თავის შეცდომებით, ბიზინას ის შეცდომები უნდა გაეასკეცებინა და რაც კი დადებითი შექმნა მიხეილ სააკაშვილმა, ან მიხეილ სააკაშვილის პერიოდში რაც კი დადებითი შეიქმნა მაგალითად ინსტიტუციები, ის უნდა ამოეძირკვა, აღმოეფხრა, ამოეძირკვა, დეინსტიტუციონალიზაცია, დესუვერენიზაცია უნდა დაეწყო, დესაქართველოიზაცია უნდა დაეწყო კიდეც ივანიშვილს და აკი დაიწყო კიდეც გარკვეული ერთი ადგილის თამაშის და გარკვეული დროის წელვების და ჩვენთვის მოჩვენების, იმის მოჩვენების შემდეგ, რომ
რომ აი კარგი იყო, მართველი იყო, მედასავლეთე იყო და რაღაც დასავლეთთან ინტეგრაციას საქართველოსი უწყობდა. ხელს განსაკუთრებით ლუსტრირდა ივანიშვილი ცხადია 2022 წლის 24 თებერვლიდან, როდესაც უკრაინაში შეიჭრა რუსეთი მორიგ ჯერზე და უცებ სკუპდა ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება წოდებული ბანდა, ღარიბაშვილი იყო იმ ხალხად პრემიერ-მინისტრი, გადასკუპდა რუსეთის ნავში, ნიღაბი ჩამოიხსნა, ასე უნდა ვთქვა და თქვა რომ არა მე უკრაინისკენ არა ვარ, ეს თქვა. ხო საბოლოო ჯამში ღარიბაშვილმა ბანდიტმა ჩვენ ვართ რუსეთისკენ და ამიტომაც არის საქართველოს ეს ამგვარ ქვეყანად, ამგვარ ანტიდასავლურ ქვეყანად ჩამოყალიბებული აღქმა და ცნობები საქართველოს თაობაზე დასავლეთში არის სწორედ ასეთი საქართველოს ბელარუსის მსგავსად არის რუსეთის მოკავშირე სახელმწიფო, ესეთი ორი სხვა მოსაკავშირე სახელმწიფო პოსტსაბჭოთა სივრცეში და შესაბამისად არც არსად რუსეთს არც ყავს. მე გადაავედი ახლა სხვა თემაზე კი მსჯელობ და ეს არის აუცილებელია თუ არა ერთობა როგორც ასეთი და მე გეტყვით, გაგიკვირდებათ და გამოურიცხავ ახლა პერსონებს, აღარ ვილაპარაკებ ერთობა მიხეილ სააკაშვილის გარშემო, ან თუ გემავთ ვილაპარაკებ, საბოლოო ჯამში პრობლემა არ არის თუ მიხეილ სააკაშვილის გარეშე, მე გეტყვით რომ ჩემი მოსაზრებით ეს ერთობა აუცილებელი რომც იყოს. აი ბევრს ხომ მიაჩნია რომ აუცილებელი ეს ერთობა როგორც ასეთი ვერ შედგება. ვერ შედგება იმიტომ რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ლიდერები და ასე მაგალითად პოლიტიკურ ველში ჯერაც მყოფი რა ქვია ლელო ძლიერი საქართველოს ლიდერები ალთას და ბალთას არიან ერთმანეთთან. სულ სხვადასხვა გვარად უყურებენ პროცესებს. შეიძლება წამიერი, წუთიერი, ერთსაათიანი, ერთდღიანი, ერთკვირიანი, ერთთვიანი, თუნდაც ერთწლიანი ძალიან ბევრი თქვი მე მგონი, მაგრამ პატარ-პატარა ალიანსები რაღაც კონკრეტული თემების გარშემო, მაგრამ რას ვეძახით საერთოდ ამ ერთობას? ერთი პარტიული სია უნდა ჰქონდეს ვინმეს იმ არჩევნებში, რომლებიცაც ჩაატარებს ბიძინა ივანიშვილი გარკვეული ალბათობით, ერთი პარტიის ეგიდით თუ ქოლგის ქვეშ უნდა გამოვიდნენ პარტიები და რატომ უნდა გამოვიდნენ ჩვენ შროდარჩეს? ან როგორ უნდა განაწილდეს ყველას ხო ჭყალებში ოფიციალურად 7-8%-ის ფარგლებში აქვს ქართული ოცნების დათვლებით და აი იმით რომ იხელმძღვანელონ, რატომ უნდა იყოს თინა ბოყუჩავა პირველი და მესამე მამუკა ხაზარაძე, ან პირიქით მეორე მამუკა ხაზარაძე და თინა ბოყუჩავა მესამე და ნიკა გვარამია ასე მაგალითად პირველი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საერთოდ რა სიგიჟია ამ ერთიან სიაზე საუბარი? სტრატეგია არ ვიცი და ტაქტიკას რაც შეეხება რა საკვირველია? ერთობა რა საკვირველია, აუცილებელია როგორც ასეთი, მაგრამ ოღონდ ამ ერთობასაც რაღაცა მყარი საფუძვლები, ან პრინციპებზე დაფუძნებული საფუძვლები უნდა ჰქონდეს. რასთან დაკავშირებით? აი ტაქტიკურ ნაწილში მივდივართ ერთად 28 ნოემბრის აქციას ვაორგანიზებთ ერთად, რატომაც არა. მაგრამ ამავდროულად მიხეილ სააკაშვილზე კი არ ვლაპარაკობ მაინც და მაინც და ან მხოლოდ მიხეილ სააკაშვილზე. ყველამ თავისი ეს შეთანხმება თუ იქნება, ეგოები უნდა ჩაიცხროს და ჩაიქროს. თუ თანხმდებით იმაზე, რომ მიხეილ სააკაშვილის საპატიმროდან გამოსვლა არის ერთ-ერთი თემა, ერთობა შეიძლება შედგეს ამაზე, მაგრამ თუ რომელიმე პოლიტიკური ჯგუფი იტყვის, რომ არ არის ეხლა ეს ესოდენ მნიშვნელოვანი და გადავწიოთ ეს ერთობა როგორც ასეთი, გადავწიოთ ეს თემა, ერთობა როგორც ასეთი ჩამოიჩნდება, არც იარსებებს. ამით იმის თქმა მინდა, რომ არ შეიძლება ეგოცენტრიკი პირების გარშემო გაერთიანებაზე ესოდენ სერიოზული ყურადღების გამახვილება. ერთობა თუ შედგება, ისედაც შედგება და ერთობა თუ არ შედგება, ისედაც არ შედგება. მეთქი ამის თქმას ვცდილობ. საარჩევნო ერთობა ვერ შედგება მათ შორის, იმიტომ რომ არჩევნებს როგორც ასეთი აზრი არ აქვს. არჩევნებს ბიძინა ივანიშვილის პირობებში, როგორ მივდივართ მაშინ, ან როგორ ამაზეც გადავალ, ამაზეც ვიტყვი ორ სიტყვას, მაშინ როგორ ვითარდება პროცესები. ერთი ამას უწოდებენ დროებით მთავრობას, მეორენი უწოდებენ ტექნიკურ მთავრობას, მესამენი უწოდებენ არ ვიცი რაღაც დროებით ადმინისტრაციას თუ ასე შემდეგ, თუ ასე შემსგავს სიტყვებს ხმარობენ. მე პერსონალურად წარმოვიდგენია ასე, რომ ეს ხელისუფლება ჩამოიშლება. ანუ შიდა დაპირისპირებია ამათ კლანებს შორის, ხო, ამ ხელისუფლებას ქმედ უუნაროს გახდის. ვერ შესრულდება ბრძანება გელაძე ქვია, ხო იმ შინაგან საქმეთა გვარი მისი ესეთია. გელაძისა თუ კობახიძისა თუ პაპუაშვილისა და ერთმანეთთანაც რომ დასჭამენ, ხო, ეს დისფუნქციური გახდება ეს
ეგრეთ წოდებული მათეული გაგებით სახელმწიფო რეალურად კი ოცნება ბანდიტური მექანიზმი, დისფუნქციური, უნარო, კასტრატი, იმპოტენტი, რაც გნებას ის დაარქვით, ანუ სუსტი, ვერ აღსრულებელი საკუთარივე გადაწყვეტილებისა პარლამენტი მიიღებს რაღაცა კანონს და ვერ შესრულდება ეს კანონი და მერე უკვე დაიწყება ეს ბზარები, რომლებიც ისედაც არის, გაფართოვდება და მერე ნელ-ნელა ეს მონოლითი, თუ ამას მონოლითი ქვია, ჩამოიშლება. ამ დროს ეს საინტერესო დეტალია სხვათა შორის. ამ დროს ლეგიტიმური ვინმე ჩვენ გვჭირდება, ვინც დანიშნავს არჩევნებს და ვინც აღასრულებს, რაც თავარია ამ არჩევნებს. აქ მე მხოლოდ პრეზიდენტ ზურაბიშვილის როლზე არ ვლაპარაკობ. გულახდილად გეტყვით, სალომე ზურაბიშვილს დასჭირდება ის კვლავ ვიმეორებ, დასჭირდება ის სტრუქტურა, მის მიერ დანიშნული ხასუსობ, რომელიც მოამზადებს არჩევნებს გარკვეული პერიოდის შემდეგ და ჩაატარებს არჩევნებს დამოუკიდებელ და სხვაგვარ ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან ერთად და აი თუ არჩევნები ჩატარდა, თუ არჩევნებამდე ამ გზით მივედით, ანუ ოცნება ჩამოიშალა და ის არჩევნებში ვერც მიიღებს, მან არჩევნებში რომც ვერ მიიღოს მონაწილეობა, ანუ საარჩევნო რეგისტრაცია თუ არ მიეცემა და ასე შემდეგ, მე რა მნიშვნელობა აქვს? გავერთიანდებით ჩვენ თუ არ გავერთიანდებით. პირიქით, ამ შემთხვევაში იქნება მართლა ჯანსაღი კონკურენცია საარჩევნო გაერთიანებას გულისხმობ. ჯანსაღი კონკურენცია, ოცნება არ არის. წარმოიდგინეთ და ძლიერ საქართველოს თუ მაინც და მაინც ის ველზე არის იმ დროისთვის და ვთქვათ და აქვს სრული უფლება შეუპირისპირდეს ნაციონალურ მოძრაობას აქვს უფლება შეუპირისპირდეს პირობითად ფედერალისტებს აქვთ უფლება რომ შეუპირისპირდნენ ახალს აქვს სრული უფლება შეუპირისპირდეს მაგალითად ლეიბორისტულ პარტიას და ლეიბორისტულ პარტიას აქვს სრული უფლება თუ ეს უკანასკნელი დარჩება ხელისუფლებაში პოლიტიკაში შეუპირისპირდეს გახარიას ჯგუფს ამ უკანასკნელის დარჩენას როგორც პროქსი ან სატელიტ მოდი ასე ვიტყვი სატელიტ არა იმიტომ რომ შეკრულია არამედ იმიტომ რომ არასწორ ნაბიჯებს დგამს პოლიტიკური თვალსაზრისით ამ უკანასკნელის დარჩენას პოლიტიკურ ველზე სულ მინიმუმ ლაპარაკობ სულ მინიმუმ ამ უკანასკნელისა მე არ ვისურვებდი მაგრამ ეს საბოლოო ჯამში ჩემზე ცხობ არ არის დამოკიდებული მე ერთი ხმა მაქვს რაზეც შემიძლია ვილაპარაკო ან ერთი ხმა მაქვს რომელიც შემიძლია გავიმეტო რომელიმე პოლიტიკური სუბიექტისთვის ეს ჩემი მოსაზრებაა და არა ბეჭედ დასმული სიტყვა წინადადება საბოლოო ჯამში ბაზარი თუ სწორი სიტყვა ამ შემთხვევაში დაარეგულირებს იმას მარკეტი დაარეგულირებს იმას გახარია უნდა დარჩეს ველზე პოლიტიკურ სივრცეში თუ არ უნდა დარჩეს ერთადერთი ვინც არ უნდა დარჩეს ჩემი ღრმა რწმენით რამდენადაც მან უღალატა ქვეყანას ეს არის ქართული ოცნება მიხეილ სააკაშვილს აქვს პოლიტიკურ სივრცეში დაბრუნების უფლება გნებავთ ნაციონალურ მოძრაობაში და გნებავთ ახალი პარტია ჩამოუყალიბებია რამე თუ მაინც და მაინც ამის სურვილი ექნება თუმცა მე რო ვიყო მისი მრჩეველი განთავისუფლების შემდეგ გარკვეული პერიოდის შემდეგ ხო განთავისუფლდება მიშა თუ რევოლუციური მართებული კონოტაციით ძლეები დაიწყება ჩვენს ქვეყანაში მე წავიდოდი მის ადგილას და მართლა როდესაც ურჩევდნენ მას რამდენადაც მახსოვს მართლა ლექციაზე ჩავატარებდი საერთაშორისო აუდიტორიებში კვლევის ცენტრებში აკადემიურ სივრცეებში და ვიტყოდი რამდენად ვილაპარაკებდი ასაკვირველი არა ივანიშვილზე ან ირაკლი ზარქუაზე ხო ღარიბაშვილზე ხო არამედ რამდენად მტერი კაცობრიობის მტერი სახელმწიფოა რუსეთი და მისი ხმა ამ თვალსაზრისით იქნებოდა ფრიად ხმა მაღალი და არ გავმეწვრილმანდებოდი როგორც ხშირად შეამჩნევთ ხოლმე ცალკეულ პოლიტიკოსებს ამიტომ ერთობა ქართული ოცნების დამარცხებისთვის შეიძლება იყოს მხოლოდ ტაქტიკურ დონეზე 28 ნოემბერს როგორ ვაკეთებთ უკვე შემდგომ რა არის ჩვენი კონკრეტული ამოცანა იქ ვიკრიბებით თუ არა იქ ვაწერთ თუ არა ხელს რაღაც საერთო პეტიციას ვიმუშავებთ თუ არა საერთო ოპოზიციურ მოსაზრებას აი იგლ ჰილსის არაბულ ინვესტიციაზე ვლაპარაკობთ თუ არა კონკრეტულ რამე პრობლემაზე თუ მაინც და მაინც მაგრამ ერთობა როგორც ასეთი ცოტა ამორფულადაც ჟღერს გულახდილად გეტყვით ერთობა ვის გარშემო მიხეილ სააკაშვილის გარშემო გაერთიანება როგორ წარმოგიდგენიათ აი ვინ უნდა გაერთიანდეს გარდა ნაციონალებისა ნიკა გვარამია ნიკა მელია მასთან ერთად არ გაერთიანდებიან ნიკა მეგვარებია ნიკა მელია ზურე ჯაფარიძე და ელენე ხოშტარია ოთხივე საპატიმროშია ეგრე მაგის პასუხია შალვა თელაშვილს თხოვთ რომ მიხეილ სააკაშვილის გარშემო იყოს გვერდზე იყოს ან რად გინდათ ნაციონალებს გულისხმობ ნაციონალები ისედაც არიან
ისედაც აღიარებული ლიდერია. ფედერალისტები ბოკერია და ჩერგოლეიშვილი ლამის სამკვდროდ არიან გადაკიდებული მიხეილ სააკაშვილთან და ეხლა რა გინდათ რომ ნაცნობებში შევიდეთ, რა გინდათ, სხვა თუ არაფერი. აი გულახდილად მაინტერესებს რა გინდათ საუბარი კი არა ალიანსი თამარ ჩერგოლეიშვილთან და გიგა ბოკერიასთან. ერთი ალიანსი უნდა გაკეთდეს. კონკრეტულ ალიანსებს კონკრეტულ თემებზე არ გულისხმობ რა საკვირველია, მაგრამ აი ერთიანი რა უნდა გაკეთდეს, სიას ფიქრობთ, აი საერთოდ რაზეა ლაპარაკი. ხო, თუმცა მე იმ მოსაზრებას ვეთანხმები, რომ არსებითად ჩვენ ვაკეთებთ ოცნებურ საზოგადოება, ან ანტიოცნება, ამას ნაცურს მე მაინც არ დავარქმევდი, რა საკვირველია, მაგრამ ოცნება, ანტიოცნება არჩევანს ნებისმიერი ვინც ოცნების მიღმა, მცირე გამონაკლისის გარდა ანტიოცნება, მცირე გამონაკლისის გარდა, ნუღარ ჩამაშლევიდებთ ახლა ამ თემას კონცეპტუალურ ანტიოცნებას გულისხმობ, რა საკვირველია ნაციონალები ანტიოცნება, რა საკვირველია, მაგრამ და რა საკვირველია ასე მაგალითად ზურაგირჩი ჯაფარიძე ანტიოცნება ყველა არის თუ არა, გულახდილად გეტყვით, არ ვიცი, ანტიოცნება კიდევ სხვა რამესაც ნიშნავს, ანტიოცნება ნიშნავს არა ეგოცენტრიკობას, რომ ვიცოდეთ, ბიზნა ივანიშვილზეა დაშენებული ქართული ოცნება მიხეილ სააკაშვილი არ უნდა იყოს უპირობო, ასაკვირველია ის ისტორიული პერსონაა, ასაკვირველია ის მასშტაბური პერსონაა, მაგრამ მასშტაბური პერსონაა როგორც პრეზიდენტი, როგორც პოლიტიკოსი თუ გნებავთ, მაგრამ ის უნდა აძლევდეს სხვებსაც განვითარების შესაძლებლობას ახალგაზრდებზე, რომ ლაპარაკობთ დღენია და მის პარტიაშიც წინ უნდა იყვნენ ახალგაზრდები და მე იმედი მაქვს, რომ ასეც იქნება უკვე შემდგომ, როდესაც მიხეილ სააკაშვილი საპატიო თავმჯდომარე იქნება თუ დარჩება თუ გახდება და თავად მიიღებს მართლა ამ ისტორიულ გადაწყვეტილებას, რომ წავიდეს სხვეთში, არ იყოს მაინც და მაინც ამ პოლიტიკურ სივრცეში ეს ბიზნა ივანიშვილის მოცილების გზაზე ვართ, აი მართლა მოცილების გზაზე ვართ, წარმოიდგინეთ და ახალი არჩევნები ჩაინიშნა, ქართული ოცნება არ მიიღებს მონაწილეობას ის პერიოდია და ბიზნა მიშა უნდა წავიდეს, ბიზნა კი არა, ბიზნესთან უნდა წავიდეს ვიცი და წავიდა და ლაპარაკა რა ვიცი, ტალინში თუ ვილნიუსში თუ პრაღაში თუ ბერლინში თუ პარიზში ჩაატარა თუ ვაშინგტონში ჩაატარა მიშამ ლექციები ენემი, აი კაცობრიობის მტერი არის რუსეთი. ხო, ეხლა გამექცა კიდევ სიტყვა, როგორც მე ხვდები, როგორც მე ვატყობ, გაერთიანება მოკლედ ლეიბორისტებისა და ფედერალისტებისა, ნაციონალებისა და ლელოსი, გახარიასი და ასეთი პოლიტიკური პარტია გზა უფლისა, ეხლა კი ცოტა ავშაყირდი, მაგრამ მაინც მე წარმოუდგენლად ვიბაჭნია. დანარჩენი გაერთიანება კონკრეტულ თემაზე და ასე შემდეგ, ხო? რა საკვირველია აუცილებელიც არის, აქვე ვიტყვი ერთ ფრიად სიმპათიურ პოლიტიკურ ჯგუფზე, ახლად შემოსულზე, პოლიტიკურ სივრცეში ეს არის თავისუფლების მოედანი, რომელიც საკმაოდ ესე მიზანმიმართულად და სწორად მიდის ჩემი შეფასებით ყოველ შემთხვევაში მიიწევს წინ. აი როგორ წარმოგიდგენიათ ლევან ცუცქირიძისა და ასე მაგალითად მინდა მოსახელო ლევან ცუცქირიძისა და შალვა ნათელაშვილის გაერთიანება მე კარგად არ მესმის. ან ნინო ბურჯანაძე რო დაბრუნდეს ოპოზიციურ სივრცეში, ნინო ბურჯანაძისა და ჩერგოლეიშვილისგან ერთიანება წარმოგიდგენიათ საერთოდ? ხო, არ წარმოგიდგენიათ და მით უმეტეს მე მგონი რომ დავანებოთ თავი ამ კერპების გარშემო, ან კერპებად თუნდაც უსამართლოდ წოდებულების, აი ძალიან ნეიტრალურად ვამბობ, მაგრამ ბევრს ხომ მიაჩნია, ან ზოგს ხომ მიაჩნია, რომ მიშა კერპია. მათ გარშემო გაერთიანების ცდილობისაკენ მოწოდებებს, ხო? უნდა დავანებოთ თავი. არავის გარშემო არ უნდა გაერთიანდეს, თუ მაინც და მაინც უნდა გაერთიანდეს საზოგადოება. ახალი ლიდერებიც მათ შორის ნაციონალურ მოძრაობაში უნდა გაერთიანდნენ არა კერპების, ან კერპებად წოდებულების, არამედ იდეების გარშემო პატარა ალიანსები მოსულა ხალხო. საარჩევნო სიას გააკეთებთ ერთიანს მთავარია, მით უფრო მაშინ, როდესაც ქართული ოცნება არც იქნება საარჩევნო სუბიექტი, ის მანამდე დაინგრევა, სალომე ზურაბიშვილი გამოაცხადებს და ჩაატარებინებს მის უშუალო გუნდს, მაინც ტექნიკური მთავრობა დავარქვათ თუ გნებავთ, ან არ დავარქვათ ტექნიკური მთავრობა, რაღაც ჯგუფს ჩაატარებინებს, დროებით მთავრობას თუ გნებავთ, ასე ვიტყვი, ჩაატარებინებს არჩევნებს და თავადაც პოლიტიკიდან რასაკვირველია წავა და საერთოდაც მე მიმაჩნია, რომ პოლიტიკიდან უნდა ბევრი წავიდეს, გაგიკვირდებათ და ბევრი უნდა წავიდეს, იმიტომ რომ
ერთს სხვა რამეს ვიტყვი, მე თუ არ ვწდები ეს საჯარო თქვი კიდეც ერთ-ერთ ვიდეო ბლოგში, როცა ეს ყველაფერი დასრულდება, მე აქტიური ჟურნალისტი პერსონალურად, მე აქტიური ჟურნალისტიკიდან წავალ, როცა ნამდვილი ჟურნალისტიკის გაკეთება დაიწყება საქართველოში, მე გარკვეული პერიოდის შემდეგ, თქვა 9 წელიწადში, 1 წელიწადში, ხო, მე ალბათ ჩამოვყიდებ ჩემს თუ ამას ხელთათმანი ჰქვია, ხელთათმანებს ლურსმანზე, გადავალ რაღაც ვიქნები ლექტორი, გადავალ გავაგზელებ ამ ჩემს ვიდეო ბლოგებს, რაღაცა ლექციებს წავიკითხავ, რაღაც საჯარო დისკუსიებში მივიღებ მონაწილეობას, პოლიტიკაში ალბათ მაინც არ წავალ, მაგრამ აი ჟურნალისტიკაში, ჩვენ ხო ჟურნალისტიკას არ ვაკეთებთ, ჩვენ ახლა ვართ ომის პროცესში და ომი თუ დასრულდება და როცა დასრულდება, მე ალბათ მომიწევს და ესე მაგადაწყვეტილი ყოველ შემთხვევაში წასვლა ამ ჟურნალისტიკიდან და ნამდვილი ახალი თაობისათვის, ნამდვილ ჟურნალისტიკას რომ გააკეთებენ იმ პირებისათვის ასპარეზის დათმობა, ასევე უნდა დაემართოს ჩემი აზრით პოლიტიკური სპექტრის 97.6%-ს ქართულ ოცნებას სრულად და ოპოზიციონერებიდან კი არ ვიცი, მართლა 97% შესაძლოა არა, მაგრამ 80%-ს მაინც უბრალოდ ამას ისიგრძე განებენ თუ არა პოლიტიკოსები, არ ვიცი, წადით. ასეთი იქნება ამ ვიდეო ბლოგის სათაური. წადით მათ შორის პოლიტიკიდან. აი ფოტოს ვისაც გამოვიდან სიმართლე გითხრათ არ ვიცი, ალბათ მიხეილ სააკაშვილისა, მაგრამ მარტო მიშაზეც რომ არ გამომივიდეს, მოკლედ ამაზე დავფიქრდები. წადით მათ შორის პოლიტიკიდან. ნახვამდის.